მოგესალმებით, მე ჟურნალისტი თამუნა უჩიძე ვარ და ეთერშია სამხრეთის კარიბჭეს ყოველკვირეული გადაცემა კვირის აქცენტი. დღეს ჩვენ ახალციხის ისტორიული აბანოების შესახებ ვისაუბრებთ, ასევე ვისაუბრებთ იმაზე, თუ რა წვლილი შეიძლება შეიტანოს ქალაქში ტურიზმის განვითარების კუთხით ამ აბანოების რესტავრაციამ და ბოლო პერიოდში ეს საკითხი კიდევ ერთხელ აქტუალური გახდა, იმიტომ რომ რაბათის დასახლებაში ერთ-ერთმა ადგილობრივმა, როგორც იგი თავადაც ხადებდა, ისტორიული აბანოები აღმოაჩინა, თუმცა საბოლოოდ გაირკვა, რომ ეს ძეგლი ძეგლთა დაცვის სააგენტოს აღმოჩენილიც ჰქონდა და უკვე მას ძეგლის სტატუსიც ჰქონდა მინიჭებული. დღეს ჩვენ ამ საკითხების შესახებ ვისაუბრებთ. ჩვენი გადაცემის სტუმარია ისტორიკოსი, სამცხე-ჯავახეთის სახელმწიფო უნივერსიტეტის პროფესორი და ასევე ასოციაცია ტოლერანტის ხელმძღვანელი ცირა მესხიშვილი. მოგესალმებით, ქალბატონო ცირა. დიდი მადლობა, რომ ხართ ჩვენი გადაცემის სტუმარი. თქვენ გაქვთ ნამუშევარი და არაერთი სტატია გაქვთ დაბეჭდილი და კვლევები გაქვთ წაკითხული ახალციხის ისტორიის შესახებ და ვიცით, რომ უშუალოდ ის ისტორიული აბანო, რომელიც, ასე ვთქვათ, ეხლახანს აღმოვაჩინეთ, დიახ, აღმოვაჩინეთ ბრჭყალებში, ოღონდ თქვენ წლების წინ პირადადაც გქონდათ ნანახი. მოდით ამ საკითხით დავიწყოთ, რადგან ეს ყველაზე უფრო აქტუალური თემაა ბოლო პერიოდში აბანოების საკითხებთან კავშირში ახალციხეში. თქვენ იმ პერიოდში, როგორც ჩვენთან ყვებოდით სამხრეთის კარიბჭესთან, იყავით მაშინ მუზეუმის თანამშრომელი, დიახ. აი, თუ შეგიძლიათ გვითხრათ, რა ნახეთ მაშინ და რამდენად არის მაშინდელი ნანახი ახლანდელთან, ანუ ხომ არ არის იერსახე შეცვლილი ამ აბანოების? კი, ძალიან საინტერესო თემაა. საქართველოს სულ მიკვირდა ხოლმე, რომ ამაზე ინფორმაციით არ ინტერესდებოდა პრესა ან გარკვეული სამეცნიერო წრეები. გულისხმობთ ამ აბანოს, ხომ? რომელიც, იმიტომ რომ ის აბანო, რომელიც ყველა მისი ზევიდან არის და ხედავს ყველა არაბაჭი ერთი უბრწყინვალესი აბანო, ეს ყველა მიცოდა და ამას რესტავრაცია და უამრავი ისტორია არის დაწერილი. მე რამდენჯერმე მეც მაგინტერ რომ მიცემული, მაგრამ ასევე მეორე ყოფილი აბანო, რომელიც ახლანდელი ერთ-ერთი ქალაქის შენობის ადგილზე იყო, მაგრამ ამ აბანოზე რატომღაც ყველას დუმდა. მე როდესაც მუშაობდი მუზეუმში, ჩვენთან მუშაობდა დარაჭა, ძალიან კარგი ადამიანი, საქართველოს ძალიან მოყვარული, ისტორიის თვითონ რაბათი უყარდა ძალიან. ამ სახლის მესაკუთრე, ხომ? სახლის მესაკუთრე, რომელიც შეიძინა ეს სახლი. Ну, რა თქმა უნდა, ეს მისი ამგონია, არ მახსოვს მე, არ მგონია, რომ ეს მისი მამისეული სახლი ყოფილიყო, მე მგონი მე შეიძინა. იმიტომ რომ აი ციხისძირის ქუჩა არის ეგ და ეგ იყო საერთოდ ძველი რაბათის ყველაზე არისტოკრატული უბანი, სადაც ანუ ყველაზე დიდრები და ციხისძირის ამდენი სახლი იყო, პატარა ქუჩა, მაგრამ აქ ძირითადად ციხის არისტოკრატია ცხოვრობდა, ეგ არის ისტორიაში ცნობილი. ამიტომაც არ თვითონ სახლებიც დიდია, აი აქეთ ქვედა მხარეს რომაც ერთი დიდი ქვის სახლიც იყო, უბრალოდ ეხლაც გადაკეთდა. ესეც ერთ-ერთი ძალიან მდიდარი ადამიანის იყო, მერე ბეგების სახლებს ეძახდა, იმიტომ რომ ზოგ ბერ გამაღმადიან და როგორც მოგეხსენებათ და ამიტომაც აც არის გასაკვირო დამუშავოთ აი ამ კომპლექსში კარგი აბანოც ყოფილიყო იმ მომსახურე აი ამ არისტოკრატიული უბნის, რატომაც არა, ხო? და ამ კაცმა როგორც ნახარუცა იცხა, ანუ არისტოკრატების აბანო შეიძლება ყოფილიყო, შესაძლებელია სრულიად თავისუფლად შეიძლება, ამაზე ვიფიქროთ, იმიტომ რომ ეგ უბანი იყო არისტოკრატების უბანი და ქალაქის არისტოკრატების, რაბათის პროსტორად დასახლების არისტოკრატების უბანი. მაშინდელი ახალციხის. ახალციხის აში, მაშინდელი ახალციხის, დიახ. და ამიტომაც ბატონმა ვანომ წაგუყანა მერე, რომ აი ჩემ სახლში მე აღმოაჩინე ესეთი ძალიან საინტერესო დიდი კომპლექსი და ეს იყო რაღაც უზარმაზარი. როგორ აღმოაჩინე, ანუ მაშინ ეხლა იყიდა სახლი, ახალი ნაყიდი ჰქონდა, როგორც ჩანს ეს სახლი. ახალ ნაყიდ სახლში, ხო? იგი ეს სადღაც არის 85-87 წლები. იმიტომ რომ ქალბატონციური უკვე დირექტორი იყო მუზეუმის. მე კარგად მახსოვს და ერთი თანამშრომელი ყავდა, ქალბატონი ნათელა მოხევიშვილი, ძალიან კარგი სპეციალისტი იყო და ისტორიკოსი და მას უთხრა და მე ერთად ჩვენ წავედით ამ კომპლექსის სანახავად და მართლა უნიკალური იყო. სამწუხაროდ ვერ დავაფიქსირეთ მაშინ, იმიტომ რომ ჯერთი ეს ციფრული არ იყო. დიახ. მე უნდა გამოგვიგზავნებინეთ, მოგეხსენებათ ფოტოგრაფია და ან ვიფიქრეთ რომ შემდეგ ჩამოვიდოდით კიდევ, იმიტომ რომ რაბაჭი იმდენი სიძველეა, რომ კი არ გაკვირვებია ჩვენ, სიმართლე გითხრათ. ეს ახლა არის ძალიან კარგია, რომ ყველაფერს რუდუნებით ვეკცევით, თორემ ასეთი ისტორიული ძეგლების სავსე იყო. მე მახსოვს რაბაჭი ძველი დარბაზები, თვალით მაქვს დანახი, როცა იყო მღებრიშვილების დარბაზი, ემის ყერქესალიშვილების ამბალიაში. ახლა აღარ მოაქვს ეს დარბაზები. ეს დარბაზები ხო წაიღეს ღიაძის ქვეშ, მაგრამ მე მოვესწარი, მე მუზეუმში მუშაობდი, როცა ეს დარბაზები დაშალეს და ღიაძის ქვეშ მუზეუმში წაიღეს, მაგრამ
თბილისში გადაიტანეს. თბილისში გადაიტანეს ღებრიშვილების დარბაზი მე და ბატონი იცხონებული სერგუხოსტაშვილთანი და წავედით ამ დარბაზს სანახავდი მაშინდელი მუზეუმის დირექტორთან ერთად ეს არის 76-77 წლები და მე გაოცებული დავრჩი ეს დარბაზი ვერ წარმოიდგენთ რა დარბაზები ქონდა რა ბატჭი მაშინდელი ადგილობრივ ხელისუფლებას რომ ამის ტვინი ქონოდა ეს დარბაზები ადგილზე უნდა შეენა. დიახ, აი მაშინ როცა ნახეთ ეს ისტორიული აბანო არაფერი უბრალოდ ნახეთ და ამით დასრულდა ქალბატონეცი რა. ჩვენ ავიტანეთ ამბავი ქალბატონციურისთან ამაზე ვერ წერილებს გაიგზავნა და ზეგლათაცვის სამინისტროს მაშინდელი რომელიც იყო ის კომუნისტური ტყურაც იყო. ჩავაგანეთ საქმის კურსს და იმათ იცოდნენ ჩამოვიდნენ ნახეს და ჩაოლებდნენ. დიახ, აი ახლა გვაქვს ზეგლათი. დიახ, ახლა გვაქვს ქონდა ესეთი სურათი რომ ქალბატონმა ციალა შავაძემ თქვა რომ სახლში აღმოაჩინა აბანოები, ის აცხადებდა რომ ყოველთვის იცოდა რომ მისი სახლის ძირში იყო რაღაცა ისტორიული, მაგრამ დიახ, რა იყო არ იცოდა, დიახ, არ იცოდა. და სასწაული ის იყო, ანუ გასაოცარი ის იყო, რომ როდესაც ზეგლათაცვის აგენტო მივიდა, გააფრთხილა ქალბატონი ციალა და უთხრა რომ არ უნდა შეხებოდა ამ ძეგლს, ბუნებრივია დაინტერესდა, მოიკითხა ზეგლათაცვის აგენტომ და მანაც თავად მიიჩნია რომ ეს იყო აღმოჩენა. ამასობაში გაირკვა რომ თურმე ის უკვე რეგისტრირებულია ისტორიული მემკვიდრეობის ძეგლის სტატუსით. დიახ, ეს როგორ ფიქრობთ, როგორ მოხდა თუ ზეგლათაცვის აგენტომ იმას მიანიჭა სტატუსი? მაშინ ასე დაფარულში, ასე სახლის ქვეშ, რომ ეს როგორ მოხდა, ეს როგორ ფიქრობთ თქვენ? შეიძლება უფრო მოხდა ახლა. Ну იმ პერიოდში ახლა რომელი ძეგლი შენდებოდა და რესტავრირება უკეთებოდა, ახლა აბანოზე ვიღაცას ვენები გადაეჭრა, ციხეს არ გვიკეთებდნენ, წყალი ჩამოგდიოდა, იცით თქვენ რა დღეში იყო ციხე. რამდენი წელი ვეხოცებოდით რომ შესასვლელია გასაკეთებელი? სანამ ის მასიხეს არ ჩაუტარდა ეს დეტალური რეკონსტრუქციას ვეთქვი, მე გარა რესტავრაცია, ბოდიშ ვიხდი ამაზე. მაგრამ ყოველ შემთხვევაში მე მახსოვს კაპიტონციურს რამდენი წელი ქონდა რომ შესასვლელში უკვე ინგრეოდა ის და წყალი ჩამოდიოდა, ის ვერ გააკეთეს. არიდებოდა ახლა თანხები ასეთი, რატო გიწევთ ეს სტატუსი როგორც ირკვევა მიენიჭა იმ პერიოდში, როდესაც ახალციხის რესტავრაცია უნდა დაწყებულიყო. შესაძლებელია, მე მაგას ვერ გეტყვი. შესაძლებელია. როგორ ფიქრობთ, აი ახლა როგორ წარმოგიდგენიათ თქვენ ამ ძეგლის? არიცოდა, მე არ მიკვირს რომ არიცოდა. ეხლა შეიძლება ის რაღაც არდაპატი იყო გამოყენებული რაღაცა, ეს ხო მისი სახლი არ იყო, მე გახდა რძალი ოჯახის. დიახ, შეიძლება სხვაგან ცხოვრობდნენ და შემდეგ გვიან მოუწიათ მაგ სახლში ყოფნა და რო არიცოდა და მე ნახა, შეიძლება არ არის გასაკვირი, იქნება არც კი შედიოდა იქ. დიახ, როგორ ფიქრობთ, აი ახლა რა უნდა მოხდეს, როგორ წარმოგიდგენიათ თქვენ კერძო საკუთრებაში არსებული იდეაში გამოდის რომ კერძო საკუთრებაშია ეს ძეგლი, როგორ წარმოგიდგენიათ? ამ შემთხვევაში კომპენსაციას იღებს ოჯახი თუ ის სერიოზულად აუცილებლად თუ ჩათვლის ეკლესიის სამინისტრო ან დაუშვათ საზოგადოებრივ ძალიან ბევრი არის ფაქტები ამისი რომ დაუშვათ რაღაცა ნაწილი ისტორიულ ძეგლის კერძო ფლობელობაში ექცევა და კერძო ფლობელობას ვერ შეეხები ესე არ შეიძლება იმ ადამიანმა ფული გადაიხადა იმ ყარიწოდა რომ აბანოიან სასყიდულობდა ხო ამიტომაც ის უნდა იყოს ლაპარაკი მოლაპარაკება უნდა მოხდეს რა ბაჭი ყველაფერი ისტორია არის გენაცვალე სადაც გინდა ნაბი იმიტომ არის ჩვენ ფოთაშორის მე ერთი ძალიან დიდი წერილი გამოვაქვეყნა თუ შეგიძლიათ რომ უძებნოთ ადგილობრივ ციტადროშას იყო რომ რაბათი სასწრაფოდ ეციც რომელი წლები 84-85 წლები რომ სასწრაფოდ რაბათი გამოცხადდეს პირველი კატეგორიის ზონად სადაც უნდა აიკრძალოს ყველანაირი მშენებლობა და ეს მოდის მას შემდეგ რაც ახალციხის ციხის მოდი ასე ვთქვათ რესტავრაცია ჩატარდა და საკმაოდ მნიშვნელოვანი ისტორია დაიმარხა რამდენად აქვს ამ ყოლაფრის მერი ამას ხო მაგრამ მე 84-ში და 5-ში დავწერე ეს მაგრამ ვინ მომაქცია ყურადღება მაგრამ უკვე ჩვენ ფიქრობდით იყო ჯგუფი ახალციხეში ადამიანების რომლებიც ზრუნავდით რომ იცით რატო ხედავდით იქ რაღაცამ ნავთის წერტი გახსნა რომ ავიდით ჩავლიდით ხო 28 წელი ვიმუშავე მე ტერიტორიაზე ვიღაცა მაღაზია გახსნა ვიღაცამ გათხარა ვიღაცამ ძულები და ამ ყოლაფს უყურებდი და ამიტომ მოგვივიდა აღსრათ რომ გაგუკეთებინა ეს წერილი ახლა. დიახ, ერთი კიდევ ძალიან ისტორიულია რაბათში აბანოები, რომელთან დაკავშირებითაც დღეს ბატონმა ნიკოლოზ ათიძემ სამხრეთის კარიბჭესთან საუბარში განაცხადა რომ მისი რესტავრაციისთვის თურქეთიდან მოიწვევენ სპეციალისტებს, ეს ყოფილა ეს არის ორმხრივი შეთანხმების საკითხი, ოშკის რეაბილიტაციაში ჩართული არიან ქართველი სპეციალისტები, აქედან არიან წასულები და აი ამ ძეგლის რესტავრაციისთვის ჩამოვლენ თურქეთიდან. სპეციალისტები ამ აბანოს ისტორიის შესახებ რომ მოგვიყვეთ ქალბატონებს ის არის ყველაზე ცნობილი ისტორიული აბანო ახალციხეში. საერთოდ ახალციხე ითვლებოდა ერთ-ერთ უძველეს აღმოსავლური ტიპის ქალაქად. ეს არიფიქროთ რომ აღმოსავლური ტიპის ქალაქი არნიშნავს რომ აი ზამანში უნდა ყოფილიყო არაბული
Ну ჩვენ თქვათ ამ პერიოდის დასახლების სტილი, ყველაფერი ყო აღმოსავლურ სტილის და არაევროპული სტილის დაუშვათ, ხო? ევროპული სტილის ქალაქების ბურგები და ეს უცა სხვანაირია. ბუნებრივია, თურქულ აბანოებს სიმბოლურად ეძახიან, იმიტომ რომ ეს სტილი მშენებლობის თურქეთის ხაზით არის შემოსული, თორე აბანოების ეს სტილი, ახლა თქვენ რომ ჩაფუდეთ იგივე არაბეთში, იგივე დაუშვათ დღევანდელ ირანში, მაშინ ეს პარსეთში, ეს კულტურა, ეს აბანოების ჰიგიენური, ეს სხვანაირი კულტურა განსხვავებული იქ მოზაიკი, ჩადრევნებით მოგეხსენებათ აღმოსავლეთი, როგორი მდიდარი ქვეყნები იყო, რა თქმა უნდა იქიდან არ იგივე თურქებმაც იქიდან ისწავლეს, ეს თურქების მოგონილი არ არის. Უბრალოდ ჩვენ ვეძახით როგორ თურქული ყავა, როცა ყავა თურქეთში არ მოდის, ხო? თურქულ ყავას ეძახით, იმიტომ რომ თურქული გზით შემოვიდა. ასევე თურქული აბანოებიც მე ძალიან მიყვარს თურქი სპეციალისტები რომ მოყავთ, იმიტომ რომ ჩვენი არქიტექტორებმა არანაკლებიციან ამ აბანოების სპეციფიკა და არქიტექტურა თბილისში შესანიშნავად არ თმევენ ამის რეზიდენტსაც. ამ არ ვიცი ახლა ეს მათ საქმეა, მე არ ვერევი, მაგრამ მე ერთადერთი რაც მინდა გაუსვახაზი, იცით, საკმაოდ მაღალი იყო ხალხის აბანოს კულტურა. აი ეს მსიამოვნებს ძალიან, იმიტომ ხაზე მეტყველებდა ეს მაშინდელ ანუ მე-18 საუკუნის წარმოიდგინე ხო მე-18 საუკუნის ისტორიაში ხაზე მეტყველებს მაგრამ მეტყველებს პირველ რიგში რომ შესანიშნავად იყო აგებული ჰიგიენის საქმე მოგვარებული იმიტომ რომ წყალი ქონდა წყალი მეორე რა თავარია თქვენ წარმოიდგინეთ რომ რამხელა რესურსი ქონდა წყალს რაბატში რანაირად მუშაობდა 4 აბანო არგი კვირთ რაბატში წყალი შევიდა 2011 წლის მერე სად იყო ვედროებით რომ დადიოდნენ რაბატში ხალხს წყალი რო არ ქონდა ძალიან კარგად მახსოვს და ხალხი სახს არ ყიდულობდა რაბატში სწორედ წყლის გამო ყველაზე იაფი რაბატში სახლები იყო რაბატში სხვა რესურსი იყო და საიდან იყო საიდან ახერხებდნენ სხვათაშორის მე გეტყვით ერთ კარგ რაღაცას ახალციხის ციხის არ აღარ თქვიდა ეს ტერმინი რაბატის ციხე ციხის აბანოები ერთი არა რამდენიმე აბანო იცით საიდან მარაგდებოდა ეს მე მაქვს ძალიან კარგად ამოკრეფილი ყველა არქივებიდან. ეგრეთ წოდებული ხორუგის ტყიდან. და ეგრეთ წოდებული ხორუგის ტყე და ხევი ხორუგი, სადაც იყო წყალი და რომელიც ალბათ დაშრა, ან დაიკარგა, ეს არის წყრუთის მიდამოები. ციხის წყრუთი არის აი ამ დასახლების თავზეა. აი იქიდან ეხლაც არისო, მე მე წყრუთერში ვიყავი რაღაც სხვა საკითხებზე. ვისაუბრე მოსახლეობას, ასევე ელია წმინდის მხრიდანაც ისინიც ამბობენ, რომ თიხის მილები ეს რაც ამარაგებდა ციხეს წყლის ეხლაც არის შემორჩენილი. ის რაბაც სასაფლაოზე გადმოდიოდა კათოლიკური ეკლესიის მხრიდან და შემოდიოდა ციხეში და წარმოიდგინეთ იმდენი წყელი იყო რაბაჭი რომ უზარმაზარი შადრევნები ციხის ტერიტორიაზე შადრევანი ბოდიშს ვიხდი და არც მერაბიშვის მოუგონია ეს იყო ისტორიულად ეს შადრევანი ციხის ტერიტორიაზე ნამდვილად არის ამის დოკუმენტები რომ იქ არსებობდა აბანოები და შადრევნები. აა გარდა ისტორიული რაბათის დასახლებისა, აბანოებს ვხვდებით უკვე მოგვიანებით მე-19 საუკუნის დასაწყისში ქალაქის ახალ ნაწილში. ეს ტრადიცია როგორც ჩანს, ძალიან კარგი ტრადიცია. რა თქმა უნდა, ეს კიდევ ერთხელ მეტყველებს. ბაჭარ ზერტეთ თქვენ დასახლებაში არის ციკვაძის ქუჩაზე, ისე სხვათაშორის ადრე ამბობდნენ რომ ვითომ ეს მოსახლეობამ რა იცის, ეხლა გააავს გუმბათია. მეჩეთია, მაგრამ ნუ მე ძალიან კარგად მე შევედით ერთხელ დავთვალეთ, რაფერი იქ მეჩეთს არ კონდე აშკარად იყო ასე ერთი აბანო. მაგრამ ნახეთ რა ხდება, მან მოსახლეობაში 29 წელს მე როდესაც კოსონკური მოსახლეობა იწყებს მან დასახლებას, იმიტომ რომ რაბატში ეხა რამდენი დაეტეოდა რაბატში ძიძველი ქართული მართმადებლები და კათოლიკები ცხოვრობდნენ და ეს რაბათი იყო ძირთადად ეს დასახლება, ხო? ახალციხე ძველი ხიდის იქით დასახლება იყო ბაღები იგივე ჯაყელების მფლობელობა შედიოდა ბაღები, ბოსტნები, შესანიშნავი ბაღები და სასაფლაოები იყო იქ და. როდესაც დაიწყეს შენებლობა, ეს უკვე რუსების პერიოდია, ხო, ჩვენი იმპერიის შემადგენლობაში. შევედით და იწყება რაღაც გეგმის მიხედვით, ჩუბების, აი ქუჩების გეგმის შენებლობის დროს რა თქმა უნდა აბანოებიც აშენდა. იმხელა 6000 ოჯახი ეხლა აბანოს გარეშე ყოველ იქნებოდა. და დაახლოებით 4-5 აბანო უკვე ქალაქის ტერიტორიაზეც გაჩნდა. მათ შორის ერთ-ერთი იყო მეც მიბანავია იმ ძველ აბანოებში. პატარა რომ ვიყავ. მე მაქვს 2 აბანოში მაქ მიღებული როგორც ციკვაძის მონაწილეობა. აბანო რომელიც ციკვაძის ქუჩაზეა, რომელიც ამჟამინდელი კულტურის სახლის ტერიტორიაზე იყო მანდ დამყავდი დედას. და მე ყველაზე პრესტიჟულად მაინც იცნობოდა უზარმაზარი აბანო რომელიც ღევანდელი საყოფაცხოვრებო მომსახურების სახს რომ ეძახიან და ეს რომ დონბიტას რომ ეძახიან
Welt armoidgent, Aranaklebi kera, tuketes jariko, rabatis im di dabanose, salian di di. Hat um kanet gurta, es ist mehr, es hat die Wins, Maschin, Hemsuaneliko, kommunistisches Periode da. Wies hat Rummel, avatum opt Wins, Movi, dasrat. Am Abanoibis, da ich zitra gurgaucir, dat am Abanoibis, samjera apetkes, rover angreutnen. Im den adem Harishan. Romans lepschi, oesan, Romans lepschi kanet gurresta, da chlabi. Ertit, otit, get. Satkat samuzda, tramete samuzda, tramete slebi albat. Es periodi, kontroaket, eagarego. Tum zarage, kurtechla, botkrapris, mere uzdaurapris, lenni zeglida, idgakat sikesh. Ratuki kurt. Schreibpreis macht das auch schnell, aber teils sagt er unglaublich. Da aus der Europreis treiben die Lämis, Tamar mit bis Zegeltan, da ist gar keine Lenin ist Zegel. Das ist schon, Aber nur bis jetzt schon mir wurden das Magalte. Gott, alle Riga sagen, wir haben auch eine Magalte, die ich jetzt habe, die ich habe. Ich habe auch gesagt, ich habe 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 Es ist ein bisschen Fotografie, die Kromchatle, die Mekotne, die Medaillen, die Gardmacht. Wenn wir jetzt an mir gehen, das ist Rabano, ich geht heute klar. Es ist ich nehme das Sadras, Dach, Doras, Samas, Quadratulier, Tidarbazer. Mama hat selbst keine Kopie, ich nehme das Quadrat. Oras, Samas, Quadratulier, Tidarbazer. Das Schuashi, Dachlobit. Da klopft eti hozi ozdakuti diametris didi mozaikori magida idga. Uzar mazari magida da ratom. Khalkhim teli drit midiodne nik purmarils mikonda tan. Teli drit midiodne dakhse. Esi ko ichi tra iknebode khats argungi egro kalak konoda. Ra etnografia iqo titon kalakis me mozrevar patara viqavi 4-5 წლის მარა როგორ ჩანს მაშინას მაინტერესებდა რომ ეს მეხსიერებიდან არ მომიშალა პატარძლის ნახვის ცერემონიას დავწრები ვარ დედამთილი მულები რომ მოდიოდნენ ბოხჭებით მოქონდათ ნამცხრები იქვე დაშლიდნენ მაგიდაზე უთმილიშიც არის ეს აბანოში ეგარი მე ჩემი თვალით მინახავს და პატარძას აბანავებდნენ და უყურებდნენ როგორ გამოიყურებოდა ვიზუალურად უკვე ასასმლის გარეშე რა თქმა უნდა რომ კარგი ზალი შეხვდა თუ არა და მოყვებოდა მთელი ქმრის ნათესაობა ეს ჩოულებრივი ულამაზესი ტრადიცია ქალაქებში პატაძლის ნახვის და მე იქვე ვინც კი შეესწრებოდა იმ დღეს ვინც მთელი ქალაქი იქ ბანაობდა ხო სათქონდა სახლებში აბანოები არ ქონდა ხო არც გაზი იყო და არც არაფერი ეხლა ადამიანები იქ სუფრა რო გაიშლებოდა ყველა ზაპატიჟებდნენ და ყველა ერთად кейფობდა Mere ist Trogori, es Abano, Dusche, wie mehr Guianari, Kommunisten, wie Stroska, Katerutore, Titi Ausebi, es ist da, speziell Tassi Tuarz, ach, du, die Daubane, die Darcebo. Tassi Miga, Mikkonda, Tassi, Abano, Tassi, Echlatskuja, der Pater Tassi, der ist da, ist Katause. Tassi, da, nie, da, ist Kauda. Radom Razim, Skamse, seit der Sessualikat Modioda. Und es ist den Mochuzebi. Ich habe gesagt, აღმოსავლურ ფილმები ხო გინახავთ თავისი აუზებით. აი ნახეთ ერთხელ ჰარამხანაში როგორ ხდებოდა ის რა ერქვა მაგას დამოვიცდა აღმოსავლურის ჰამამი. აი ეს ჰამამი იყო სწორედ ტიპის. ეხლა როგორც ვიცით ღამის გასათენებელ ადგილად იყენებდნენ ხოლმე ასევე ამჟამინდელი კულტურის სახანარველი აბანოცი იყო იმას და ანუ ესეც Ich habe eine Funktion. Ich habe eine Funktion.
ასევე მამაკაცების განყოფილებაში ზღვინოს სვამდნენ. K-pop, იცი რა ლამაზი იქნებოდა მე რომ მაშინ წარმომედგინა, იმიტომ რომ მუზეუმში მუშაობდი და ისეთი პროტესტის გზნობა გამიჩნდა რომ ის ვიღაცა ვინ არქიტექტორი იყო თუ ვიცი იყო ქალაქში ხერში რომ მომხდრო შეიძლება დამეხჭო. იმიტომ რომ ვტიროდი, როდესაც ამ იმას შენობას აფეთქებდნენ, თუ ხედავდით, გავლიდით, გამოვლით, პეთქდებოდა, ინგრეოდა, შენდებოდა ეს ძალიან ბევრს უსახური შენობა. ისტო ტურიზმის განვითარების კუთხით სახელმწიფო ცდილობს, რომ ესე ვთქვათ, რეკლამა გაუკეთოს საქართველოში კულტურულ ძეგლებს და არც გვაქვს ცუდი შედეგები იმატებს წლების განმავლობაში ტურისტების ტურისტების რაოდენობა. როგორ ფიქრობთ, რამდენად დიდი მნიშვნელობა აქვს ამ აბანოების აღდგენას? გნებავთ იგივე ის აბანო, რომელიც ის ციხვაძის დიდი რაც გვაქვს, ანუ იმის აღდგენას ისტორიული თვალსაზრისით რამდენად დიდი მნიშვნელობა აქვს და რამდენად დაინტერესდებიან ამით? ისეთ აღდგენას საერთოდ ძალიან ჯური ჯდება, ძალიან დიდ სამხრეთთან არის დაკავშირებული და ის რომელიც თქვენ ბზანეთ ციხვაძის ქუჩას ჯერ ერთი ეგარი წყალკანალის ტერიტორია. Ჯერ კიდევ იმათ ბალანსი არის. დიახ, მაგრამ ალბათ თუ იქნება ნება, სახელმწიფო უწყებებს შორის ეს ეგეთი ძალიან ავარიული მდგომარეობა არის, საშინელი პროექტო წლების განმავლობაში გამოიყენებოდა იმათ, რა ქვია, გარაჟა თუ რა ქვია, დიახ, სადგომი, ავტოსადგომები, ავტოსადგომები, რომ მან წყალკანალის მანქანები და ისინი და 1000-ნაირად და უკვე ძალიან დაზიანდა ეს და უკვე ჭირდება რესტავრაცია. მაგრამ ის რაბათის აბანო რო ავიღოთ, ის რო გაკეთდეს და დაემატება იმ ტურისტული, ეს იქნება საოცრე. ისიცით რა იყო, ისულ მარმარილოში იყო ჩასმული, იმიტომ რომ იქ უკვე ის მაჰმადიანი ფაშები, ჯაღალები იქნებოდა და ისინი ბანაობდნენ უშუალოდ. ეგ ხო ციხის ტერიტორიაზე შედიოდა, ეგ არ იყო ძალკე. ეგ ქალაქის აბანო არ არის, არ ჩათვალოთ. ქალაქს ეს სხვა აბანოები ჰქონდა. ეგ იყო უშუალოდ ციხის აბანო. და წარმოიდგინეთ მან როგორ შედიოდნენ ის ციხის არისტოკრატია, რომლებიც ციხის ტერიტორიაზე ცხოვრობდნენ და მან ბანაობდნენ, იქ მან აუზები იყო ძალიან ბევრი. ულამაზესი აუზები მარმარილოთი მოზაიკით, წარწერებიც კი იყო და თუ იქ ფაშას მეუღლე დაუშვათ თუ მერე მანამდე ვინც იყო ბანაობდა იქ სხვა არავინ არ შესულიყო გარშემო ეს ნიანიჩრები თუ ვინც იყვნენ შემოერთვებოდნენ. აი ახლა როდესაც დეცენტრალიზაციის საკითხებს იხილავდნენ, იყო იქ საუბარი იმაზე, რომ აი დოშოთ რაღაცა გარკვეული შენობები გადაეცეს თვითმმართველობას, ესე ვთქვათ, ბალანსზე იმისთვის, რომ მას მიეცეს საშუალება, რომ იქ რაღაცა გააკეთოს. ბუნებრივია, იმას არავინ არ გულისხმობს, რომ ასეთ ისტორიული მნიშვნელობის ძეგლს თვითმმართველობა აღადგინოს. ამაზე არ არის ბუნებრივია საუბარი, თუმცა ხა გარკვეული კუთხით ხომ არ ფიქრობთ, რომ თვითმმართველობასა მას შესაძლოა არ ვიცი შეძლოს რაღაცა წვლილის შეტანა ამ საკითხში. შესაძლოა ეს არ იყოს ადგილობრივი ბიუჯეტით, მაგრამ რაღაცა მოიპოვოს დაფინანსება. როგორ ფიქრობთ თქვენ, თუ ამისი საშუალება და ნება მიეცემა? ხო, თუ დაფინანსება დამატებითი სხვა დონორებისგან არ მოიპოვა, იგივე UNESCO-ს ჩაერთოს კომპონენტი, ძალიან გაუჭირდება რესტავრაცია, ყველაზე ძვირი რესტავრაციის ფული შეიძლება ხუთი საცხოვრებელი სახლი აშენდეს. ძალიან ძვირი დაჭდება. ეგერთი და მე მაგალითად რაბათის განვითარების თვითონ ამ განამარტო აბანოები სულ სხვა გვარად ხედავ. იქ აბსოლუტურად უნდა დაკონსერვებული იყო ყველაფერი, ის ძველი ბირაბა, არაფერი გვაქ ახლა. თამარაშვილი საცხოვრობდა იმ სახლის ადგილიც კი არა. არა, სამწუხაროდ არაფერი არა გვაქ. ესმიც საშინელება არის. იგივე გვარამაძე, სადაც გვარამაძე სადაც მოღვაწეობდა იმ ეკლესიის ნაშთებიც აღარა გვაქვს. თუმცა იქ ერთი წაწერა შეიძლება დაედგას, რომ აქ მოღვაწეობდა ივანე გვარამაძე. ნათლისმცემლის ეკლესია ფაქტურად არ არის. ის ააფეთქეს და ის ქვებ ჩამოიტანეს. ეხლა ლომსია რო არის სასტუმრო, მაგის წინ არის დაგებული, ეგ შენობა ნახევარი იმ ქვებით არის აშენებული, რო იცოდეთ. ბარძელაშვილი იყო ასეთი აღმასკომის თავმჯდომარე და მაგ დროს მოხდა ეს, ნუ კომუნისტები დრო იყო გასაგებია. და რა თქმა უნდა, ეს ადგილობრივი რომ გადაეცეს, კი ბატონო, მაგრამ მაიც მე მგონია, რომ რაბათი არ არის მარტო ახალციხელების თელი საქართველოს. რა თქმა უნდა, ამაზე არავინ. ამიტომ ძალიან დიდი თანხები უნდა გამოიყოს, იმიტომ ეს არის უნიკალური ძეგლი, ჩვენ ასეთი ქალაქი ისტორიული, როგორ თქვა, ქალაქი ისტორია, ქალაქი გაცოცხლებული ისტორია არ აქვს საქართველოში. ძალიან ბევრი ადგილებია, იგივე სიღნაღი, არაჩეულებრივი თელები, რაბათის მნიშვნელობა სულ სხვა არის. ეს შემთხვევითი არ არის. კი, ჩვენ ვეძახით, რომ ეს არის ახალციხე, მაგრამ ამ შემთხვევაში არის უკვე ძველი უბანი, ხო? ეს არის უნიკალური ძეგლი. თავისი მარტო ციხეზე არ არის აქ ლაპარაკი, მთლიანად ძეგლია მთელი ტერიტორია და იცი რამდენი რამეა დაფარული კიდე იქ ძველი სასაფლაოებია, ძალიან საინტერესო. დიახ.
მესმის რომ აქ ახლა რუსული წარწერებიც არის, ისინიც არის სხვა რაბათის ტერიტორიაზე მაგალითად პირველ რიგში ეს არის ტოლერანტობის სიმბოლო, იმიტომ რომ ამ პატარა ქუჩებზე წერდი მართლმადიდებელთა უბანი, კუხიჭამიანთა უბანი, გრიგორიანთა უბანი, სხვადასხვა უბნების თვითონ უბნები ებრაელების თავისთავად იყო პირველი, ერთ-ერთი უძველესი, მაგრამ ასევე მის მაჰმადიანთა უბანი თვითონ ქალაქი იყო უნიკალური. ხო, მე ვიცით, თბილისი არის დიდიც, თავისი ავლაბარი, თავისი ყველაფრით, მაგრამ აი ერთ პატარა რამდენი კვადრატია განა ეს ტერიტორია. და აი ამ პატარა ტერიტორიაზე მოდიხარ და გიცოცხლდება ეს ისტორია და ამიტომ განსაკუთრებითი სიძველების შენარჩუნება გვჭირდება, არა მარტო აბანოების. ხო, და მე ძალიან მიხარია, რომ გარკვეული წვლილი მაქვს შეტანილი ჩვენ აბანოების ის მიწები, რაც არის გასუფთავებული. ბოდიშს მოვიხდი ახლა, არ ჩამითვალეთ რომ ვტრაბახობ, მაგრამ ჩემი და ახალგაზრდების კისრით არის ეს ყველაფერი. იცით რამდენი კუბური მეტრი მიწა გვაქვს მანდედან გამოტანილი? ძალიან ადრე დავიწყეთ მაგას. აი ახლაც კონსტანტინოპოლის წმინდა მარინეს ეკლესიიდან მარილის გამოტანა, ესე ჩვენი ის იყო ერთ-ერთი ქართული ეკლესია, ხო არ იყო მოქმედი 78 წელს. და კარგია ის, რომ ახალციხეში რაბათის ისტორიული აბანოების რესტავრაციის საკითხი როგორც იქნა დაიძრა, ამაზე ვაპარაკობთ, როგორც ბატონმა ნიკოლოზ ნათიძემ გითხრა, მიმდინარე წელს უკვე უნდა დაიწყოს ეს საკითხი. ძალიან დიდი მადლობა, რომ გაგვიცოცხლეთ ახალციხის ისტორიული აბანოები. მე ძალიან ბევრი ინფორმაცია მივიღე. დავინახეთ თქვენთან ერთად რა ხდებოდა ამ აბანოებში. მე შეგახსენებთ, რომ ჩვენ ვსაუბრობდით ახალციხის ისტორიული აბანოების შესახებ. ჩვენი გადაცემის სტუმარი იყო ისტორიკოსი ცირა მესხიშვილი. დიდი მადლობა, რომ იყავით ჩვენთან ერთად. დიდი მადლობა. ნახვამდის. კარგად.